Kalta Otahi, Ahali Municipal Uri Services Estaponis Tweet Martolobashi, Functioniribis Act Ur Pazashi Gadadis. Droromerit some services here still Toshimot Kobili presentatia than Gavida Murigi Activobis Dagg Mistuis Camoirenes. The same formatio sa consultatio resource centris Misnebida Amotanebi Medicalis with Dara Martomatuis, Helmisat Domigahades. Kasulitvis taset eshi, ჩვენ მოვახდინეთ პრეზენტაცია, რომელიც ქალთა ოთახის, ეს არის ღია სივრცე, ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერიაში, რომელიც ამოქმედდა მოქალაქეების მეტი რესოციალიზაციის, ეკონომიკური წინსვლის, თვითმმართველობის პროცესებში ჩართულობის მიზნით. ძირითადად ეს ეხება ქალბატონებს, მიუხედავად იმისა, რომ ქალთა ოთახი არ არის დისკრიმინაციული და ემსახურება მამაკაცებსაც, ახალგაზრდებსაც და ბავშვებსაც, აქცენტი ქალბატონებზეა გაკეთებული. Ქალთა ოთახის პროექტის ფარგლებში დღეს იმართება პირველი სამუშაო შეხვედრა, რომელზედაც მოწვეული ყავს გუბერნიის წარმომადგენლები, ესწრება მუნიციპალიტეტის მერი, საკრებულოს წარმომადგენლები, გენდერული საბჭოს წევრები, ჩვენი საინიციატივო ქალთა ოთახის საინიციატივო ჯგუფის წევრი ქალბატონები და ჩვენ დღეიდან ვიწყებთ მუშა პროცესს, რადგან გავშალოთ ქალთა ოთახის ფუნქცია, მოქალაქეებამდე მივიტანოთ უფრო სრული ინფორმაცია, ყავდეს მეტი მომხმარებელი. სამხარეო ადმინისტრაციის გენდერულ საკითხებზე პასუხისმგებელი პირი ამბობს, რომ ქალთა ოთახის ფუნქციონირება ქვეყნის დასავლეთის რეგიონში პირველი პრეცედენტია და ის განსაკუთრებული სერვისია მოქალაქეებისთვის. Იმერეთის მხარეში შეიქმნა ზესტაფონის მუნიციპალიტეტში ქალთა ოთახი, ეგრეთ წოდებული, რომელიც ფიქრობ, რომ განსაკუთრებული სერვისია არამხოლოდ მანდილოსნებისთვის, ზოგადად ადამიანებისთვის, რომლებსაც აქვთ სურვილი მიიღონ გარკვეული ინფორმაცია სიახლეებზე, როგორც პოლიტიკურ, ასევე საკანონმდებლო ცვლილებებზე, სხვადასხვა სერვისების ხელმისაწვდომობაზე. ქალთა ოთახი არამარტო საინფორმაციო საკონსულტაციო მომსახურებას გასწევს, ის იქნება თავისუფალი სივრცე დასვენებისა და სოციალური აქტივობის კომუნიკაციისა და ფართო კონტაქტებისთვის. Სივრცე ნამდვილად ყველასთვის არის. Აქ არავინ არ არის შეზღუდული და აქ გაიცნობ უამრავ ზესტაფონელ გოგონას, ქალს, რომელსაც აქვს თავისი პატარა ბიზნესები, თავისი პატარა საწარმოები. მათ, რა თქმა უნდა, დღეს ყველას ეკონომიური მხარდაჭერა ჭირდება, მაგრამ გარდა ამისა ჭირდება ფსიქოლოგიური მხარდაჭერა და პიარი და ზუსტად სხვა რომ არაფერი ამას გავაკეთებთ ამ სივრცეში თავმოყრებით. Ჩვენ გჭირდება ქალების აქტიური ჩართულობა ჩვენი მუნიციპალიტეტის განვითარებაში. Სწორედ ამიტომ ავამოქმედეთ ეს სივრცე კიდევ ერთი ფანჯარა, რომელიც ღია იქნება ყველასთვის, ამბობს მუნიციპალიტეტის მერი. Და რაც მახარებს, ეს არის ქალბატონების აქტიურობა და ჩართულობა. Მე ვისარგებლებ შემთხვევით და მოუწოდებ მეწარმე ქალბატონებს, ისე ქალბატონებს, რომ ჩაერთონ მეტი აქტიურობა და მიიღონ მონაწილეობა იმ ერთობლივ პროექტებში, რომელიც იგეგმება და ხორციელდება ჩვენს მუნიციპალიტეტში. Ქალთა ოთახი მერიის მეორე სართულზეა განთავსებული და მის ვიზიტორებს შეუძლიათ უფასოდ ისარგებლონ კომპიუტერითა და ინტერნეტით, ბიბლიოთეკით, საბავშვო კუთხით, შეხვედრების მოსაწყობის სივრცით, საკონსულტაციო სერვისითა და სხვა. Ავღანეთში გმირულად დაღუპული სამხედრო მოსამსახურის მდინარე ბებიაშვილის გარდაცვალებიდან სამი წელი გავიდა. მდინარე ბებიაშვილი 2017 წლის 3 აგვისტოს ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში ბაგრამის საავიაციო ბაზის მიმდებარე ტერიტორიაზე თავდასხმის შედეგად გარდაიცვალა. ის საქართველოს შეერაღებულ ძალებში 2010 წლიდან მსახურობდა. 2019 წელს მის მშობლიურ სოფელში მარტოთუბანში ადგილობრივი ხელისუფლების ინიციატივით მდინარე ბებიაშვილის სახელობის მემორიალი გაიხსნა. სოფელში აშენდა ახალი საფეხბურთო მოედანი, რომელიც ქართველი მშვიდობის მყოფელის სახელს ატარებს. Იუსტიციის მინისტრმა მხარის რწმუნებულთან ერთად წყალტუბოში იუსტიციის სახლის მშენებლობა დაათვალიერა. წყალტუბოს ფილიალი მესამე იუსტიციის სახლი იქნება, რომელიც რეგიონში გაიხსნება. აღსანიშნავია, რომ ქუთაისა და ხონში უკვე ფუნქციონირებს იუსტიციის სახლის ფილიალები. Ფილიალი 450-ზე მეტი სერვისით სარგებლობა იქნება შესაძლებელი. ფილიალში 13 ადამიანი დასახმდება. Ეს ჩვენ გავეცანით სამშენებლო სამუშაოების მიმდინარეობას წყალტუბოში, სადაც შენდება იუსტიციის სახლი და ძალიან კმაყოფილები ვართ იმ ტემპით, როგორც ეს მნიშვნელოვანი სარეკონსტრუქციო, სარესტავრაციო სამუშაოები მიმდინარეობს, ვინაიდან წყალტუბოში
მაჟორიტარი დეპუტატის ადგილობრივი ხელისუფლებისა და გუბერნიის ხელშეწყობით ჩვენ გადმოცემული გვაქვს კალტუბოს ძალიან ლამაზი არქიტექტურისთვის დამახასიათებელი ძველი შენობა, რომელსაც დიდი ისტორია აქვს და მისი რეკონსტრუქცია რესტავრაციის გზით ჩვენ უკვე შემოდგომაზე შევძლებთ, რომ კალტუბოელებს გავუხსნათ იუსტიციის სახლი, სადაც ისინი მიიღებენ არამხოლოდ 400 სერვისს, რაც გაიცემა დიდი იუსტიციის სახლებში, არამედ მათ პირველად ექნებათ ამ სივრცეში საზეიმო საქორწინო დარბაზი ულამაზეს გარემოში და ასევე ამ ისტორიული შენობის სახურავზე მოეწყობა საზაფხულო კაფე, რაც ასევე მიზიდულობის ადგილი შეიძლება გახდეს.